საქართველოს პირველი არხი წარმოგიდგენთ. ხუთის ნახევარზე გავაღე ეკლესია დასავლეთის გარებიდან გასაღებით. შევედით ეკლესიაში და ვნახე, რომ ალავერდის ტაძრის წმინდა გიორგის ხატს, რომელიც იყო შემკული ოქროს სამოსელით და ძვირფასი თლებით, მოგლეჯილი ჰქონდა ეს სამოსელი, ძვირფასი თლები და გვირგვინიც. იქვე წმინდა გიორგის ხატ წინ დაფანტული იყო წმინდა ნაწილები, რომელიც ესვენა ხატში. ანალოგია ხისა, რომელიც იდვა წმინდა გიორგის ხატს ქვეით, და რომელზედაც ციდო ხატი აღდგომისა, წაქცეული იყო და ხატიც იატაკზე იდო ანალოგიის ქვეშ. იქვე ახლოს, ხატების ქვემოთ, საწიგნობელიდან გადმოგდებული იყო ორი წიგნი: ჟამნი და დავითნი. ასეთი სურათი დახვდა მღვდელ მონაზონ ზენონს ალავერდის ეკლესიაში 1921 წლის 12 მაისის დილას. ალავერდის ძარცვასთან დაკავშირებით ყოფილ საბჭოთა უშიშროების არქივში 87 გვერდიანი სისხლის სამართლის საქმე ინახება. როგორც დოკუმენტებიდან ირკვევა, ქურდებმა წმინდა გიორგის ხატი პირწმინდად გაძარცვეს, რა გაიტაცეს ბოროტმოქმედებმა. ამაზე საქმის მასალებში მოცემული ხატის აღწერილობიდან ვიგებთ. აქედან ჩანს, თუ რა ძვირფასი განძი ინახებოდა ალავერდის ტაძარში. ხატს ამშვენებდა სხვადასხვა ზომის 120-ზე მეტი იაგუნდი, 200-მდე ფირუზი, 40 ზურმუხტი და 100-მდე მარგალიტი. თავად ხატი ჩასმული იყო უმაღლესი ხარისხის ოქროს ჩარჩოში. ზურგი კი ვერცხლისაგან ჰქონდა დამზადებული. ვინ გაქურდა ალავერდი, არავინ იცოდა. ერთი შეხედვით ალავერდის ტაძრის ძარცვა ჩვეულებრივი კრიმინალური შემთხვევაა. თუმცა ამ შემთხვევას სიმბოლური დატვირთვაც აქვს. საქართველოში საბჭოთა წყობის დამყარების შემდეგ ეს იყო ეკლესიის პირველი ძარცვა და ეს ძარცვა კომუნისტების მიერ ანტირელიგიური კამპანიის დასაწყის დაემსხვა. რელიგიასთან და კონკრეტულად მართლმადიდებლობასთან ბრძოლა ბოლშევიკებმა ხელისუფლებაში მოსვლის პირველივე დღიდან დაიწყეს. კომუნისტების მთავარი მიზანი საზოგადოებაში ეკლესიის ავტორიტეტის მოსპობა და მის ნაცვლად ათეისტური იდეოლოგიის დამკვიდრება იყო. 1917 წლის ოქტომბრის გადატრიალებისთანავე გამოცემულ მიწის დეკრეტში სამონასტრო და საეკლესიო მიწები ნაციონალიზაციას დაექვემდებარა. სულ მალე ეკლესია ახალგაზრდების აღზრდისა და განათლების საქმესაც ჩამოაშორეს. დაიხურა საეკლესიო სკოლები, გიმნაზიებში გაუქმდა საღვთო რჯულის მასწავლებლის თანამდებობა. საბჭოთა წყობის დამყარებისთანავე საქართველოშიც იგივე განმეორდა. 1921 წლის 15 აპრილს ქვეყნის რევკომმა საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის უფლებები მკვეთრად შეზღუდა. გაზეთი „კომუნისტი“, 1921 წლის 20 აპრილი. ეკლესია განიყოფება სახელმწიფოსაგან. სკოლა განიყოფება ეკლესიისაგან. არც ერთ საეკლესიო და სარწმუნოებრივ საზოგადოებას არ აქვს უფლება იქონიონ საკუთრება. მათ იურიდიული პიროვნების უფლება არ აქვთ.
საქართველოს რესპუბლიკაში არსებულ საეკლესიო და სარწმუნოებრივ საზოგადოებათან მთელი ქონება გამოცხადებულია სახალხო კუთვნილებად. საქართველოს რევოლუციონური კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე მამია ორახელაშვილი. საბჭოთა ხელისუფლების მიერ მოკვეთილი სამღვდელოება ბედის სანაბარა მიგდებული და დაუცველი დარჩა. ეკლესია მონასტრები ყაჩაღთა თავდასხმის რეალური საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. ამას სისხლის სამართლის საქმეში არსებული ერთ-ერთი დაკითხვის ოქმით ადასტურებს. ალავერდის მონასტრის ბერის უპრიანეს ჩვენება. ტაძრის ძვირფასი ნივთები ჩუმად გადაომალეთ და ისინი ეკლესიის კედლებში შევინახეთ საიდუმლოდ. ეს იმიტომ გავაკეთეთ, რომ ცუდი დრო არის და ჩვენ გვეშინო და ყაჩაღები არ დაგვცემოდნენ თავს და არ გავეძარცვეთ. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ბოროტმოქმედები, რომლებმაც ხატის სამალავი წინასწარ იცოდნენ, ან თავად მსახურობდნენ ღვთის ტაძარში, ან ვიღაცის ხელშეწყობით მოქმედებდნენ. მძარცველების შემთხვევითი გამვლელები რომ არ იყვნენ, ამაზე კიდევ ერთი გარემოება მიუთითებს. მთავარ გასაღებს მღვდელ მონაზონის ზენონი ეკლესიის ეზოში მდებარე საცხოვრებელი ოთახის გარეთა კედელზე ინახავდა. სავარაუდოდ ქურდებმა ესეც იცოდნენ, რადგან ტაძრის კარები ისე სუფთად იყო გაღებული, რომ გატეხვის კვალი არ საჩანდა. როდესაც ძარცვა გამოაშკარავდა, ალავერდელმა ეპისკოპოსმა პიროსმა თელავის მაზრის რევკომს მომხდარის შესახებ წერილობით აცნობა. წერილი საბჭოთ მანქანაზეა აკრეფილი. სიძველის თუ უხარისხო შრიფტის გამო გაყვითლებულ ფურცლებზე ასოები გადხაბნილი და ძნელად გაზარჩევია, თუმცა მისი წაკითხვა მაინც შეიძლება. ირკვევა, რომ ძარცვის წინა დღეს, 11 მაისს, მღვდელ მონაზონი ზენონი მუშებთან ერთად მონასტრის ყანის გასამარგლად წავიდა და ტაძარში მხოლოდ ბერი კვიპრიანი დარჩა. სამუშაოდან ზენონი გვიან დაბრუნდა და რადგან ძალიან დაღლილი იყო, ეკლესიაში აღარ შესულა. დილით კი, როდესაც ტაძარი გააღო, ის უკვე გაძარცული დახვდა. პიროსის წერილიდან დგინდება ძარცვის სავარაუდო დროც. ამონარიდი ეპისკოპოსის შეტყობინებიდან. მღვდელ მონაზონ ზენონს უწირავს ეკლესიაში კვირას 8-ში ამთვეს, სამშაბათს. 10-ში დილით შესულა ეკლესიაში სამოსელის გამოსატანად, რადგანაც მიწვეული ყოფილა სოფელ ოჟიოში მიცვალებულზე. 4-შაბათს დილით 11-ში შეუტანია ეს სამოსელი ეკლესიაში და კრუშკებიც და ყოველივე წესზე ყოფილა. დღეს 5-შაბათს დილით კი ეკლესია გაძარცული დახვედრია. ჩანს ეკლესია გაუტეხნიათ 4-შაბათს დღისით, ან იმავე დღეს ღამით. გაცნობებთ რა ამ სამწუხარო ამბავს. თელავის რევკომს ვთხოვ მოახდინოს სასტიკი გამოძიება და მიიღოს სასტიკი ზომები ბოროტმოქმედ და აღმოსაჩენად. მართალია, ეკლესიის ძარცვა იშვიათი მოვლენაა, მაგრამ ასეთი შემთხვევები ყველა დროში და ყველგან ხდება. მაგალითად, ალავერდის ქურდობამდე 2 წლით ადრე, დემოკრატიული რესპუბლიკის დროს, ბოროტმოქმედებმა გურიაში შემოქმედის ეკლესია გაასუფთავეს და ტაძრიდან მთელი სიმდიდრე გასცდეს. იმ დროინდელი გაზეთები ამ ფაქტზე ერთი თვის განმავლობაში აქვეყნებდნენ ცნობებს. წაიღეს 30 მილიონ მანეთად შეფასებული ძვირფასი თვლებით გაწყობილი მიტრა, ძველი ხატები და მინანქრის იშვიათი ნამუშევრები. ძარცველები თურქეთში გადავიდნენ და ნაკურთალიც თან წაიღეს. მაგრამ ერთია, როდესაც ტაძარს კრიმინალები ქურდავენ და მეორეა, როდესაც მოძალადის როლს თავად სახელმწიფო ირგებს.
1922 წლის 10 აპრილს საქართველოს საბჭოთა ხელისუფლებამ გამოსცა სპეციალური დეკრეტი, რომელიც ეკლესიებიდან განძეულობის ამოღებას გულისხმობდა. დეკრეტის გამოცემის მიზეზაც ვოლგისპირეთის დამშეული მოსახლეობის დახმარება დასახელდა. ანუ სხვანაირად რომ ვთქვათ, საუკუნეების მანძილზე ნაგროვებს სიმდიდრეს ბოლშევიკური მთავრობა რუსეთში მოშიმშილეთა გამოსაკვებად იხდებოდა. განძეულობა ამოიღეს საქართველოში არსებული ყოველი მესამე ეკლესიიდან. გაძარცვეს 600-მდე ქართული ტაძარი. როგორც საქართველოში, ასევე მთელ საბჭოთა კავშირში ეკლესიის წინააღმდეგ ძალადობა უშუალოდ ლენინის მითითებით ხორციელდებოდა. დავიწყოთ საეკლესიო განძეულობის ამოღება ყველაზე გააფთრებული და დაუნდობელი ენერგიით. უკან არ დავიხიოთ ნებისმიერი წინააღმდეგობის ჩასახშობად. განძეულობათა ამოღება ყველაზე მდიდარი ლავრებიდან, მონასტრებიდან და ეკლესიებიდან ჩატარდეს დაუნდობელი მოქმედებით. ამ საბაბით, რაც უფრო მეტ ბურჟუაზიისა და რეაქციული სამღვდელოების წარმომადგენლებს დავხვრეთ, მით უკეთესი. ვლადიმერ ილიასზე ლენინი. მოგვიანებით 30-იან წლებში განძეულობისაგან დაცლილი და გაძარცული ეკლესიებიდან ჯართისთვის ზარების ჩამოხსნაც დაიწყეს. საქართველოში თითოეულ რაიონს ზარების ჩაბარების გეგმა დაუწესეს. მაგალითად, საბჭოთა საქართველოს სახალხო კომისართა საბჭოს დადგენილებით ქუთაის 4 ტონა უნდა ჩაებარებინა. ხონის რაიონს 3 ტონა, აბაშას, კასპს და ოზურგეთს 2 ტონა. რაც შეეხება ალავერდის ტაძრის ძარცვას, სისხლის სამართლის საქმეში მღვდელ მონაზონ ზენონის დაკითხვის ოქმია, სადაც იგი გამოძიებას ერთი საეჭო გარემოების შესახებ მოუთხრობს. ზენონი ამბობს, რომ მარტის ბოლოს, ანუ ძარცვამდე დაახლოებით 19 ადრე, მასთან სახლში 3 უცნობი ახალგაზრდა კაცი მივიდა. საღამო იყო. გარეთ წვიმდა და უცნობებმა თავშესაფარი ითხოვეს. მასპინძლის გამოკითხვაზე მათ უპასუხეს, რომ მთავრობაზე მუშაობდნენ და თელავის რაიონში ყველის შეგროვება შესყიდვა ჰქონდათ დავალებული. უცნობები ღამე მღვდელ მონაზონთან გაჩერდნენ. დილით ეკლესიის ეზოში გაისეირნეს, ტაძარი შიგნიდან დაათვალიერეს, შემდეგ კი ზენონს დაემშვიდობდნენ და წავიდნენ. ვინ იყვნენ უცნობები და მართლა მუშაობდნენ თუ არა ისინი მთავრობაზე, ზენონმა ეს არ იცოდა. შესაძლოა ხატის ზურმასეულობა ამ ახალგაზრდებმა წაიღეს და ზენონთან სტუმრობა მხოლოდ ეკლესიის დაზურვა იყო. ან იქნებ ტაძარი თავად მღვდელ მონაზონმა გაძარცვა. მაშინ გამოდის, რომ უცნობი პირების ამბავი მან გამოძიებისთვის კვალის სასარევად მოიგონა. 1919 წელს შემოქმედის მონასტრის ქურდობას გავიხსენებთ, განძეულის გადასებაში იქ სწორედ ადგილობრივი ბერი იყო გარეული. ან იქნებ ბერი კვიპრიანია დამნაშავე. ძარცვის წინადღეს ის ხომ ტაძარში მარტო იმყოფებოდა და გასაღების ადგილიც იცოდა. მოკლედ, ალავერდის საარქივო საქმის მშრალი დაკითხვის ოქმებიდან ყველაზე სარწმუნოდ ალბათ მაინც ის ვერსია რჩება, რომლის მიხედვითაც ქურდობა ტაძართან დაახლოებულმა პირმა ჩაიდინა. 1921 წლის საბჭოთა საქართველოში სამღვდელოებას ჯერ არ ავიწროვებდნენ. მიუხედავად მთავრობის მიერ გამოცემული ანტისაეკლესიო დეკრეტისა, ყველაფერი თითქოს ძველებურად რჩებოდა. ბოლშევიკურმა ხელისუფლებამ აღდგომის კვირა ოფიციალურ უქმედაც კი გამოაცხადა. ამის შესახებ გაზეთი კომუნისტი 19 აპრილის ნომერში იუწყებოდა. სასწავლებელთა მთავარ გამგემ ცირკულარულად აცნობა სასწავლებელთა გამგეებს, რომ სახალხო განათლების კომისარიატის დადგენილებით
საქართველოს რესპუბლიკის ყოველგვარ სასწავლებელთა მოსწავლენი უნდა დათხოვილ იქნენ საღდგომოთ 27 აპრილიდან. გასაბჭოების პირველ ხანებში სამღვდელოების მიმართ ბოლშევიკური ხელისუფლების შედარებითი ლოიალობა რევკომის სახელზე ეპისკოპოს პიროსის გაგზავნილ წერილშიც შეინიშნება. უმაღლესი სასულიერო იერარქი კომუნისტებს დახმარებისათვის მიმართავს და მათი ეიმედება. მაგრამ 1922 წლის მიწურულისათვის მდგომარეობა მკვეთრად შეიცვალა. ეკლესიაზე შეტევამ საქართველოში საშინელი ხასიათი მიიღო. დაიწყო სასულიერო პირების დევნა. გასაბჭოებამდე საქართველოში 1600-მდე ღვთისმსახური იყო. 1923 წლის აპრილში მათი რიცხვი 500-მდე შემცირდა. მღვდლებს საშინებდნენ, სცემდნენ და ძალით კრეჭდნენ. კონდიდის სეპარქიის მდელსახურ ერმალო ჩიმაკაძეს კომუნისტებმა ძალით გაპარსო დაუპირეს. როდესაც წვერზე მაგრატელი მიადეს სასულიერო პირს, გული გაუსკდა და გარდაიცვალა. ხობში კომუნისტებმა მამათა მონასტერში შეკრებილ ხალხს მოსთხოვეს დაეჩოქათ და პარტიის ერთგულებაზე დაეფიცათ. მონასტრის წინამძღოლმა არქიმანდრიტმა შიო მრევლს მიმართა არ შეესრულებინათ ეს მოთხოვნა. ამის გამო იგი დააბეს და ხალხის თვალწინ ძალდატანებით გაპარსეს. ზესტაფონში დეკანოს გიორგი ფერაძეს კომკავშირლებმა მრევლის წინაშე ღვთისმგმობელი სიტყვით გამოსვლა მოსთხოვეს. როდესაც ხალხი შეიკრიბა, დეკანოსმა ქრისტეს მოძღვრების ქადაგება დაიწყო. იგი მდინარე ყვირილაში ჩააგდეს და თოფებით დაცხრილეს. გაზეთებში იბეჭდებოდა წერილები, სადაც მღვდლები საჯაროდ უარს ამბობდნენ ღვთისმსახურებაზე და ანაფორას იხდიდნენ. გაზეთი კომუნისტი, 1923 წლის 22 აპრილი. მე სოფელ კადარის მაცხოვრის ეკლესიის მღვდელი, ერმალოს ვასილის ძე თურქია. დავრწმუნდირა, რომ სარწმუნოება ყოფილა სიცრუე და სიყალბე. და იარაღი მუშათა კლასის მორჩილებაში ყოფისა. და მე მას ბრმად მემსახურებოდი. ამიტომ დღეის რიცხვიდან ვსტოვებ ამ სამარცხვინო ხელობას, მღვდლობას. ვუბრუნდები პატიოსან მშრომელ გლეხობას. და მასთან ერთად მსურს ვიცხოვრო ჩემი პატიოსანი შრომით. იმედი მაქვს, მშრომელი გლეხობა მაპატიებს დანაშაულს და მიმიღებს. მასობრივი ხასიათი მიიღო ტაძრების დაკეტვამ. გასაბჭოებამდე საქართველოში 1450 ეკლესია და მონასტერი არსებობდა. ანტირელიგიური კამპანიის დაწყებისთანავე კომუნისტებმა რამდენიმე თვეში 1212 ეკლესია დახურეს. გურიაში და სამეგრელოში არც ერთი ტაძარი აღარ მოქმედებდა. ეკლესიების დახურვის მხრივ ყველა რეკორდი მოხსნეს ქუთაისის მაზრაში, სადაც ორი თვის განმავლობაში 160 ეკლესია გაუქმდა. 알아버디 스타드릿 자르스와시 ახალი მოქმედი პირი გამოჩნდა. ილარიონ პავლესძე აივასოვი. თბილისელი ვაჭარი, რომელსაც გოლოვინის გამზირის 31 ნომერში ოქროულობის მაღაზია ჰქონდა. სხვა ვაჭრების მსგავსად აივაზოვი ბოლშევიკების შემოღებულმა შეზღუდვებმა გაკოტრების პირას დააყენა. ახალი ხელისუფლება ვაჭრებსა და კომერსანტებს არ წყალობდა. კომუნისტები მათ მშრომელთა კლასის პარაზიტებად თვლიდნენ და შესაბამისადაც ექცეოდნენ. მაგალითისათვის საქართველოს რევკომის მიერ გამოცემული ერთ-ერთი დადგენილებაც გამოდგება, რომელმაც კერძო ლომბარდების დახურვა გამოიწვია. ამ დადგენილებით სახელმწიფომ ლომბარდებში შენახული ბურჟუათა ქონების სრული რეკვიზიცია მოახდინა. მუშებს კი საკუთარი ნივთების უფასოდ გატანის შესაძლებლობა მისცა. მიუხედავად იმისა, რომ საბჭოთა ხელისუფლება გადამყიდველებს სასტიკად ებრძოდა, მძიმე ეკონომიკური კრიზისის პირობებში თავის გადასარჩენად აივაზოვის სპეკულაციას ჩუმად მაინც მისდევდა.
გაღატაგებული მოქალაქეები პურის ფულისათვის საოჯახო ძვირფასეულობას ხშირად კაპიკებში ყიდნენ. აივაზოვი კი იაფად ნაშრომ ოქროულობას შემდეგ უკვე მოგებით ასაღებდა. საარქივო საქმეებში აივაზოვისთვის წაყენებული ბრალდება არ ჩანს. ვერც იმას მიმოკლიეთ, თუ რის საფუძველზე დააგავეს იგი. სავარაუდოდ, ვაჭარი ფარული აგენტის დასმენით აიყვანეს. როგორ წესი, ჩეკა თავის ინფორმატორებს საგულდაგულოდ მალავდა და ალბათ ამით აიხსნება, რომ სისხლის სამართლის საქმეში აივაზოვის დაპატიმრებაზე საწყისი შეტყობინება არ იზებნება. თუმცა აივაზოვის დაკითხვის ოქმიდან ნათელი ხდება, რომ იგი სწორედ სპეკულაციისთვის დაიჭირეს. დაახლოებით 10 დღის წინ ჩემს მაღაზიაში ორი უცნობი მოვიდა და შემომთავაზეს მეყიდა ოქროს ნაჭრები. მე შევეკითხე, საიდან გაქვთ მეთქი ოქრო. მიპასუხეს, რომ ეს საოჯახო ალბომის სამკაულია. მათ თქვეს, რომ ისინი მდიდარი ხალხი იყვნენ, მაგრამ ბოლშევიკებმა მათ ოჯახს ყველაფერი წაართვეს. მხოლოდ ეს გადარჩათ და ახლა ამასაც ყიდიან. ოქროს მთავაზობდნენ 50,000 მანეთად. მე არ მქონდა ამდენი ფული. ამიტომ ეს ოქრო გავყიდე რაბინოვიჩზე 68,000 მანეთად და მივიღე მოგება 18,000 მანეთი. ვაჭარი ამბობდა, რომ უცნობთა ვინაობა არ იცოდა, მაგრამ მათი სახეები მას კარგად ახსოვდა. მომდევნო დღეებში უცნობი პირები კიდევ სამჯერ მისულა აივაზოვდა. ყოველ ჯერზე ვაჭარი ოქროს იბარებდა და შემდეგ ნაცნობებში სარფიანად ასაღებდა. რამდენიმე დღეში აივაზოვმა დაახლოებით 40,000 მანეთი მოიგო. ფარული აგენტი ალბათ ერთ-ერთ ასეთ გარიგებას შეესრო და სპეკულაციის ამბავი ჩეკაში მიიტანა. აივაზოვი 1921 წლის 25 მაისს დააპატიმრეს. დაპატიმრებამდე ცოტა ხნით ადრე მის მაღაზიაში ერთ-ერთი უცნობი კვლავ გამოჩნდა. ამჯერად მან აივაზოვს 500,000 მანეთად ძვირფასი ქვები შესავაზა. სულ 8 ქვა იყო, მათგან 4 დიდი მარგალიტი. აივაზოვმა ქვები კი დაიტოვა, მაგრამ გაყიდვა ვეღარ მოასწრო. ჩეკამ ვაჭრის დაპატიმრებისას ძვირფასი ქვები ნივთმტკიცების სახით ამოიღო. საქართველოს რევკომის მიერ გამოცემულ ბრძანებულებით აივაზოვს სპეკულაციისათვის საჯელის უმაღლესი ზომა ემუქრებოდა. იმ დროის საბჭოთა საქართველოში გადამყიდველთა სასამართლო წმინდა ფორმალურ ხასიათს ატარებდა. განაჩენი თითქმის ყოველთვის წინასწარ იყო ცნობილი და საქმის მოსმენას სასამართლო უკეთეს შემთხვევაში მხოლოდ რამდენიმე დღეს ანდომებდა. საერთოდ ბოლშევიკებს დადგმული და უცნაური სასამართლოების მოწყობა კარგად ეხერხებოდათ. განსაჯელის სკამზე არამხოლოდ სისხლის სამართლის დამნაშავეები ხდებოდნენ, არამედ შეეძლოთ ხალხის რწმენაც კი გაესამართლებინათ. 20-იანი წლების დასაწყისში კომუნისტებმა მთელი მართლმადიდებლობის გასამართლება გადაწყვიტეს. ერთ-ერთი ასეთი საჩვენებელი პროცესი ონში 1923 წლის 9 თებერვალს გაიმართა. კომპარტიის ყოფილ არქივში ამ სასამართლოს ჩანაწერიც არსებობს. საზოგადოებრივმა სასამართლომ თავის სხდომაზე განიხილა რა მოქალაქეთა ჯგუფის მიერ აღძრული საქმე და ადგინა. პირველი. სარწმუნოება და ეკლესია, როგორც იარაღი გაბატონებული კლასების ხელში მშრომელთა ხალხის თვალყურის დასაბრმავებლად და გონების დასაჩლუნგებლად, დაგმობილ და უარყოფილ იქნეს საბოლოოდ. მეორე. სამღვდელოებას, როგორც ცრუ მორწმუნეობის გამავრცელებელს, მიესაჯოს გაგრეჯა. მესამე. სარწმუნოების ნაშთები, როგორიც არის ხატები, ჯვრები და სხვა, რომელთაც არ აქვთ რაიმე ღირებულება ხელოვნების ან მატერიალურის მხრივ, მოსპობილ იქნეს. ხოლო ისეთები, რომლებსაც აქვს რაიმე ღირებულება, გამოყენებულ იქნეს ხალხის სასარგებლოდ. საყდრები მოხმარებულ იქნეს კულტურულ განმანათლებელ საქმისთვის. ასე მარტივად და სწრაფად გადაწყვიტეს ბოლშევიკებმა მართლმადიდებლობის საკითხი. უფრო შორს ავიდნენ ქუთაისში. მართლმადიდებლობის გასამართლების შემდეგ სასამართლომ მოწამეთას მონასტერში დაცული წმინდანების,
კონსტანტინესა და დავითის ნაწილების გახსნა დაადგინა. 1923 წლის 18 თებერვალს კომკავშირლებმა წმინდანთა ნეშტები მონასტრიდან გამოიტანეს და ეზოში შეკრებილ ხალხს საზეიმოდ აჩვენეს. გაზეთმა კომუნისტმა ამაქსიას ორი მოზრდილი რეპორტაჟი მიუძღვნა. ამონარიდი სტატიიდან. ყველა შეუძლია დაინახოს ის უხრწნელი გვამები, რომლითაც გარყვნილი სამღვდელოება საუკუნოების განმავლობაში ჩვენს მამა-პაპათ შეუბრალებლად ატყუებდა და სცარცვავდა ხალხს. რას ვხედავთ უხრწნელი ნეშტის მაგივრად? ცარიელი ძვლები, რომელსაც ხორცის ნატამალიც არ აქვს. კომუნისტებმა მოწამეთა ნეშტი მონასტრიდან ქუთაისში ჩამოიტანეს და ქალაქის ქუჩებში ორი კვირის განმავლობაში ორმით დაატარებდნენ. იგივე მოხდა ნიკორწმინდაში, სადაც ნიკორწმინდის თემის კრებაზე ტაძრიდან წმინდა ნიკოლოზის მკლავი გამოიტანეს და საჯაროდ დაწვეს. წმინდა ნაწილები გაიხსნა სიღნაღის მაზრის სოფელ ბოდბისხევში, ხარაგაულის მაზრის სოფელ მელისკარში და კახორაში, ზუგდიდის მაზრის სოფელ ხულისკარში. ქვეყანა თითქოს შეიშალა. ბილწავდნენ საკურთხეველს, მირონით იწმენდნენ ჩექმებს, აფურთხებდნენ წმინდანთა გამოსახულებებს. ლეჩხუმში აღდგომის ღამეს კომუნისტებმა დაწვეს ლაილაშის ეკლესია. ჭიათურის რაიონის სოფელ ჩხიროულში პარტკომის ინსტრუქტორმა შუკაგიძემ ხალხის თვალწინ მაუზერი დახვრიტა ხატები. ყოველივე ამის ფონზე ალავერდის ტაძრის მძარცველები უფრთო ანგელოზებს გავდნენ. მათ ხომ წმინდა გიორგის ხატს მხოლოდ ოქროს ჩარჩო და ძვირფასი ქვები მოაცილეს. როგორც იქნა, საგამოძიებო მასალებში ტაძრის მძარცველებზე მინიშნება გამოჩნდა. ვაჭარი აივოზოვი ქუჩაში შემთხვევით იმ უცნობს გადააწყდა, რომელმაც მას ოქრო და ძვირფასი ქვები გასაყიდად მიაბარა. ამის შესახებ მილიციის უფროსი თანამშრომელი ვინმე ინასარიძე სისხლის სამართლის სამძებრო სამსახურის უფროს მოხსენებით ბარათით აცნობებს. 25 მაისს, როდესაც დაპატიმრებული აივაზოვი მის ბინაში ჩხრეკის ჩასატარებლად მიმყავდა, გზაში აივაზოვმა შეამჩნია ის უცნობი, რომელმაც მას ოქრო მიხვიდა და ის იმ წუთშივე დავაპატიმრე და მოვიყვანეს სამძებრო განყოფილებაში ამხანაგ აქტულიებთან. ჩხრეკის დროს უცნობს აღმოაჩნდა 586,000 მანეთი, ხატიდან მოხსნილი 24 ცალი სხვადასხვა ძვირფასი ქვა და ოქროს 5 ნაჭერი. მოხსენებით ბარათზე მინაწერია, რომ დაკავებულს ჰქონდა ვლადიმერ მომლაძის საბუთი და აგრეთვე ამავე პიროვნებაზე გაცემული თელავის ჩეკას კონსპირაციული თანამშრომლის საშვი, რომელიც 1921 წლის 16 მარტით იყო დათარიღებული. Mm-hmm.